მოგესალმებით, ეს არის Gamer Kazis MC, მე ვარ ქიგი და დღეს გადავიღებთ ჩემ პირველ ვიდეოში Rocket League-ას და ესე იგი Rocket League-აზე არ გვექნება დღეს საუბარი, უბრალოდ აქ სეზონი დავიწყოთ, მოდით და ანუ რაზე გვექნება საუბარი, რომ ჩვენი არხი რის შესახებ იქნება? ნუ უმეტესწილად გადავიღებთ ძალიან ბევრ თამაშს, რა თქმა უნდა. თამაშები იქნება ნებისმიერი ჟანრის, მაგრამ უმეტესად მაინც Minecraft-ს გადავიღებ და მე და ლუკა დეიდაშვილები ერთმანეთის, ამჟამად ლუკა ჩემ გვერდით არაა და ნუ იმედი გვაქვს, რომ ბევრ subscriber-ებს, ბევრი იქნება ჩემ subscriber და ბევრს მოეწონება ეს არხი და ამასობაში ახალი გადმოწერები მაქვს თუ ეს თამაში ნამდვილად ვერ ვუწყი, იმიტომ რომ სადღაც ერთი სეზონი ვითამაშე 8 ხელი და ისიც ყველა All Star-ზე. ანუ ერთი ხელი ვითამაშე პროფესიონალზე მარტო. ნუ All Star-ი ეხლა უკვე რაკეტ ლიგაზე დავიწყოთ საუბარი, მოკლედ გითხარით არხის აღწერა და ესე იგი, ძლიერი გუნდების წინააღმდეგ და როცა ერთი გოლია ხოლმე სხვაობა, კარში ვდგები სულ, მაგრამ ეხლა თამაში უბრალოდ ახალი დაწყებულია და ვა, უკვე გვარდიანებს ვთამაშებთ. არაა ცუდი გუნდი გვარდიანსი, ან პირველზე ამთავრებს ხოლმე, ან ბოლოზე. და აქ უეჭველი გოლია. თუ ტექსმა არ გამოიტანა და ო ძალიან მაგარი სეივი, ეპიკური სეივი გააკეთა ეხლა ტექსმა. მოდი კარში ჩავდგეთ მაინც, ჯობია. კარში დავრჩები. და თუ, ანუ საერთოდ რაკეტ ლიგაში ესეთი რაღაც ხდება. ნუ მერე ვეღარ თამაშობენ ზოგიერთი, ანუ მოთამაშეები, ანუ მაგალითად ჩემ გუნდში არის ტექსი, ვოლფმენი, მერლინი და მე, ანუ მექსი იგივე. აი აქ გოლით შევაგდეთ. გავიტანეთ, კი. და ხანდახან უკვე მერე ვეღარ თამაშობენ, ვერც გოლებს იტანენ. უნულდებათ ქულები, საერთოდ ქულები არ აქვთ ხოლმე და აი მაგ მომენტში უკვე ვცვლით მოთამაშეებს და მერე ვინც უფრო კარგად ითამაშებს, იმას ვაყენებთ. საერთოდ ეგრეა. აქ კი, აუ, ამას ვეღარ ავიღებდი, შანსი არ იყო. ვერ მოვასწრებდი უბრალოდ. ნუ ეხლა მოდი კარში დავრჩეთ. არა, აი ამ შემთხვევაში წავალ და მერე კარში დავრჩები. ეს, მაგრამ მაინც ჩვენ ნახევარზე წავიდა ბურთი და აქ აქვს შანსი ეხლა გვარდიანს რომ გაგვიტანოს გოლი, მაგრამ კარში ვარ უკვე. კარში ვარ ეხლა. რომელი კასილასი მე ვარ და აი აქ კი გამოვიტანე ბურთი კარგად. გამივიშვით უკან. მერლინ. არა მოგახევინო გუნდიდან ეხლა. მოკლედ ვითამაშებთ ორი თამაში ჯერ ამ სეზონის და ესეთი რაღაც გავაკეთებთ. ეხლა ოთხ კაციან სეზონში ვართ, თუ ამ სეზონზე პირველ ან მეორე ადგილზე გავედით, იმ შემთხვევაში გადავალთ უკვე სამკაციანში. და იქაც თუ იგივე განმეორდა ორკაციანში და ასე მივყვებით. ამასობაში გამოვედი კარიდან, შეტევა დავიწყეთ. არა, არა, აქ. ჩვენ ნახევარზე გადმოვიტანენ ეხლა ბურთს და ჯობია კარში დავდგე. აი, სწორად ვიძახდი და ვეღარ მოვახერხე ბურთის შენარჩუნება. ნუ როგორც გითხარით, სულ რვა თამაში მაქვს ნათამაშები, ამიტომაც ისეთი პრო არ ვარ, მაგრამ არ ნერვიულობთ. ჯერ ყველაფერი დაწყებულია. ო, აქ გადავრჩით. საფათო მომენტი ჩვენ კაცებთ და გამოვიტანეთ ბურთი კარგად. ჩვენ გუნდში პირველზე ვართ, საერთოდაც მთელ თამაშში პირველზე ვართ. 125 გოლისა დავრჩით ახლა კარში რაღაც ვიმარიაჟოთ ცოტა. და ოპა! გავიტანეთ კიდევაც გოლი და წინ გავედით. 3-2. ეხლა იგი კარში უნდა დავრჩე აუცილებლად. რომ აღარ გავუშვათ მეტი გოლი. სენტისი დაარტყავს. ვერ დაარტყა და ხვდები ბურთს კარგად, აქ შეტევაზე ერთი მომენტი ჩავალ. არა, არა, აქ რა. ტექს მიაქვს, ვინმე უნდა ჩააწოდოს ეხლა და არ ხერხდება სამწუხაროდ ეს ჩაწოდება და ჩვენ კარში იქნება ძალიან სახიფათო მომენტი. მე ვარ საჭირო და ვარ კიდევაც თავის ადგილზე. გამოვიტანეთ ბურთი. ამოყირავდეთ მალე და კიდევ შეტევას გადავალ ეხლა უკვე. რაღაც კაი პირი უჩანს ამ შეტევას ტექსმა არც ისე კარგი ჩაწოდება გამოუვიდა. მაგრამ დავხვდით მაინც ბურთს და პირიქით გავუმზადეთ დასარწყმელად სებლოკს. არა, წავიდე, ჯობია ჩემს კარში დავდგე, ტექს გამოდი. შენ უფრო კაი ფეხბურთელი ხარ ვიდრე მეკარე და აქ რა ხდება? აქ მე მგონი გოლია. არა. საღიბად შეტევა იქნება ახლა. იუნკერი და კარგად მეყოლე, გამოვიტანეთ კიდევ ერთხელ ბურთი. აქ კიდევ ერთხელ გადავარჩინე ჩემი კარები და კიდევ ერთი დარტყმა და აქ უკვე ააცილა ბურთი სენტისმა. 3-2 ანგარიში. ვნახოთ საღიბათო მომენტი იქნება ჩვენ კარებთან. და კარგია. კიდევ ერთხელ გამოვიტანეთ ბურთი აქ. კარში, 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 კარში. კარგია, გადავიტანეთ ცენტრს იქით ბურთი და მერლინი და არა, სენტისი დაარტყამს. და შეიძლება გოლიც მოყვეს, არა, ტექს რას აკეთებ? ტექს, ტექს, ტექს! კარგი რა. ტურბოც არ მქონდა, ვეღარ მივუსწრებდი. ნუ 3-3, ეხლა უკვე 100%-იანი კარში ვდგები არანაირი დრიფტის გარეშე. ტურბო შენთვის დამithმია, ბრატ. ჩავდგეთ კარში. ნუ მე მგონი ოვერთაიმი იქნება. პირველივე თამაში ასე დაძაბული გამოდგა. არა, არა, აქ ჩვენ გოლს ვეღარ გავეტანენ, ეხლა მიწაზე თუ დავარდა ბურთი ოვერთაიმი იქნება და ასეც არის. ძალიან დაძაბული თამაში, აი პიკს მიაღწია დაძაბულებამ. ჩავიდეთ კარში, ისევ არანაირი დრო არ მაქვს ეხლა შეტევაში წასვლისთვის და გენაცვალე, აი გვერდულად ნუ დავდგები, რაც ისე კარგი არის ჩემთვის და აქ გოლია არა. თუ კი, გოლ, გოლ, მიდი! არა! დავეხმაროთ ჩვენებს. და გოლ, იეს! გოლ, და მოვიგეთ ეს თამაში 4-3. სავარაუდოდ მეხუთე ან მეექვსე ადგილზე ვიქნებით, იმიტომ რომ ერთი ქულის სხვაობით მოვიგეთ, მაგრამ არა უშავს. აბა ვნახოთ. აა, მესამეზე ვართ, ძალიან კაი. ო, ექსპრესი არის. ნუ შეიძლება ეხლა მე არ ვიყო მთლად მართალი, მაგრამ ექსპრესი არის საუკეთესო გუნდი. საუკეთესო გუნდი მთელ რაკეტ ლიგაში. ჯერჯერობით რაც მე ვუყურე, იმიტომ რომ თამაში ვერ მოვუგე უბრალოდ. ან ხან 8-1-ს მიგებენ, ხან 5-3-ს, ხან 4-3-ს, ამიტომაც ძალიან დაძაბული თამაში გამოგვივა. მაგრამ ამ სტადიონზე რატო ამ მოედანზე თუ სტადიონზე რომელიც გინდათ, რატომ იმართება ეს თამაში, ნამდვილად ვერ ვხვდები, იმიტომ რომ აქ საერთოდ ისეთი გუნდები თამაშობენ, რომელსაც უდაბნოსთან აქვთ კავშირი და საერთოდ ექსპრესის თამაშები იმართება ხოლმე railway, ანუ სადგურზე და აქ გაგვიტანეს კიდევაც პირველი ბურთი. შეტევაში არ წავალ ეხლა. დავდგები აქ ისე. როგორც ვთქვით, ეს ნავსი ვერ გავტეხე ექსპრესის მოგების. მარტო წინა სეზონში მოვიგე ექსპრეს, აქ რაუნდჰაუსი და ჩემი სეივი. წასქმა ამაც ალა. ოჰო ოჰო. კიდევ ერთი სეივი გავაკეთეთ. აი, თვითონაც დააკვირდით. რამდენი სეივის გაკეთება მომიწია და აქ გოლს გაგვიტანენ. თუ მე კარგად არ ვითამაშე და კარგად ვთამაშობ. გამოვიტანე ეს ბურთი კიდევ ერთხელ აქ. აუ, შეტევაში ვერ გადა, აქ ერთი დამატებაა საჭირო და დაამატა კიდევაც ტასკმა, მაგრამ თავისიანმა რაუნდჰაუსმა არ გაატარინა გოლი. ძალიან კარგი, მიხარია პირიქით. აქ კი, ოპა, აი შანსი, აი შანსი, აქ ჩაწოდებაზე ვოლფმენი წავა, მაგრამ ვინ ცდის საბრეთუსი იქვეა, მაგრამ არა, აცალეს ვოლფმენი, ჩააწოდა არც ისე კარგად და შტანგა და ვაიმე რასა, ცუდად ვიდექი რა. ცუდად ვიდექი, ამიტომაც ცერულად გამომივიდა დატკმა და აქ ძალიან კარგი შანსი გოლის გატანის ექსპრეს და არ მივეცით საშუალება, ძალიანაც კარგი, აქ ტურბო ავიღოთ და ნახეთ როგორ დაძაბულობაა უბრალოდ, როცა ამა თუ ეთამაშები და აქ თუ დაარტყეს ერთი გოლია, მაგრამ ვერ დაარტყეს და გოლ! გავიტანეთ, იეს! ძალიან კარგი, 1-1 და ნუ დღეს კარგად გამოდის თამაში, სამი ძალიან მაგარი სეივი გავაკეთე, ნუ აქ ორი მიწერია სტატისტიკაში, მაგრამ ის კლერულად ჩამithვალა. აი მე ამას ვეღარ ავიღებდი უკუსო. ჩემი არმა მომაცურა, აი განმეორებაში ნახავთ. მომაცურა ჩემი არმა და იმას. აზრი აღარ მქონდა უკვე იმას თამაშს. ნუ აქ არ ჩანს ეხა. მეურნეს დავეჯახე, მოვტრიალდი ცუდად და კიდევ ერთი ბურთით ჩამოვრჩით. აქ ჯობია კარში წავიდე და თუ რამე კარგი შანსი იქნება და დავინახავ პრიორიტეტულ შანსს გოლის გატანის და ტოსკი დაარტყა და აიჭრა ბურთი და გადავრჩი. ოპა, ტექსი, კარგი რო მოძრაობები. გადაატარა რამდენიმე ბურთი, მე დიმა ობოლაძე ვარ რა. ოპა, წავიდა და ტყვა და ტყვა, არა ეს გოლი არა, მაგრამ როგორ არა, როცა გიგი აქა, არა, არ გამოვიდა. ანუ ესე იგი, აქ კიდევ ერთი ჩაწოდება, მიუსწრე ბურთს, მიუსწარი და მეზიზღება რა ექსპრესი რა, მატარებელს აღარ ვუგზავნებ აღარასოდეს. ოპა, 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 ო, გემაცვალე. მე მაინც ავიღებდი მაგ ბურთს, მაგრამ ნუ უფრო შორს გამოიტანდა, გამოიტანა უფრო სწორად ტასკმა და აქ გოლია არა. რაც შევედი უკვე, ავიჭერი ასე ვთქვათ. ოპა, კარგია. ოპა, აქ გამოვთავისუფლე, თუ არ ითამაშ კარგად გოლი იქნებოდა. ტასკი აზე არ ითამაშეს ტასკი, რად მოაქვს ცენტრში, თამაშის რა გითხრათ, მაგრამ რა ხდება იმის აზე რო არა. ეგ მიხვდი რა. უი! არა, არა, არა! კარში რატო ვარ ვარ რა? ახლა აზრი აღარ აქვს, ორ ბურთიან ჩამორჩენის დროს კარში დგომას. თან 12 წუთი და 44 წამია დარჩენილი. ან გაგვხევენ შუაზე, ან შემოვატრიალებთ თამაშს. აი ეს ორი გაგრძელება აქვს მხოლოდ და მხოლოდ ამ თამაშს. და კიდევ ერთი დარტყმა კარებში. რა უნდოდა იმას ეხლა, ნუ ვინც აიღო ეგ ბურთი ვერ დავინახე კარგად და იეს! ავიღეთ. სეივი ორი არის როცა სამ სეივს გააკეთებ და აქ მაქვს კარგი შანსი დარტყმი და დავარტყი კიდევაც და გოლია ეს 100%-იანი. არა, ხო, კი, გავიტანეთ, არის. და წუთი და 16 წამი გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ აღვადგინოთ ანგარიში და წონასწორობა თამაშში. მერე კი ჩვენი მეკარეობა დაიწყო. აქ ტასკი დაარტყავს და გოლსაც გაიტანდა, ეხლა ცოტა ზემოთ რომ აჭრილიყო ბურთი. არანაირ ტურბო წავედით კარში და სწორადაც მოვიქეცით, იმიტომ რომ მოვაქვთ ბურთი და კარგი ქლიარ ბოლი, ტურბოც ჩვენია. და გთხოვ, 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 ეხლა ვოლსმენ არ ითამაშო, იძივო ატკასავით და ითამაშა, მაგრამ არა, მეც აი რა ვითამაშე. მიდი, მიდი მალე. არა! ბლინჩი გაგვიტანეს და წავადეთ კიდევაც ეს თამაში. 2-4. ნუ მესამე თამაშსაც გადავაბამ, თუ ესე დაძაბულობა იქნება. და ან და არა, არა, იყოს ეს ორი ხელი ერთ ვიდეოში და პირველ ვიდეოსთვის საკმარისია. ნუ დღეს ჩემთან ერთად არ არის ლუკა, ამიტომაც ვერ გადავიღებ. საერთოდ გეიმპლეის და ესეთ ვიდეოებს მაინკრაფტი რომელშიც არ იქნება ლუკას გარეშე გადავიღებ ხოლმე. ან თუ ჩემთან იქნება სტუმრად, მაგ შემთხვევაში კი. აქ კი ტურბო რომ მქონოდა გოლი იქნებოდა, მაგრამ რა თმინდა ტურბო კიდევ ერთი გოლი და 20 წამში თუ გავიტანეთ გოლი, ძალიან მაგარი თამაში გამოვა. აუ, კაი რა, ეხლა შემომაკლდა ეს ტურბო და აბა ვნახოთ ეხლა 20 წამი გვაქვს ზუსტად გოლის გასატანად. ჩვენმა კომენტატორმა რო თქვა, რომ ბოლოს და ბოლოს ბარსამ შემოუტრიალა PSG-სო 88 წუთზე რატო რო ვაგებდით, აი ისე თუ მოგვივიდა ეხლა. გადავიტანეთ იმის ნახევარზეც ვერ გადავიტანეთ და წავაგებთ ეს თამაში. სამწუხარო, სამწუხარო. არა, მიწას არ შეეხება ბურთი. არა, შეეხო? არა, კი, შეეხო. წავაგეთ ეს ხელი, მაგრამ არა უშავს, კარგი ბრძოლა გამოგვივიდა. ექსპრესი პირველზე გადაინაცვლებს, ჩვენ მეოთხეზე, მაგრამ ამით არაფერი არ იცვლება, მერე განმეორებითი თამაში გვექნება ექსპრესთან. სადღაც აი აქ მეოცეზე, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა იყოს სხვაგან. მგონი მე-12-ზე თუ სადღაც. აუ ნახოთ, აი მე-11-ზე გვიწევს ექსპრესთან კიდე ერთი თამაში. და ნუ მოდი მე ამით დაგემშვიდობებით, ეს იყო Gamer Cousins MC, MC რამდენად არ ვიცი, იმიტომ რომ მხოლოდ Minecraft-ს არ ვიღებ. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დაასუბსკრაიბეთ. ეს იყო პირველი ვიდეო, მე გემშვიდობებით ამ ვიდეოში, ნახვამდის.